ეთერში ახალი სამზე ოზურგეთში ტაბიძეები შვიცულიანი ოჯახი წლებია დაუსაძლის პირობებში ცხოვრობს. ტაბიძის სახლი ავარიულ მდგომარეობაშია სახურავახტილი და იატაკის გარეშე. ლალი ტაბიძე ამბობს, რომ მან არაერთხელ მიმართა დახმარების თხოვნით სხვადასხვა უწყებებს და ფონდებს, მათ შორის პრეზიდენტის ადმინისტრაციას, თუმცა მათი დაპირებების შესრულებას ის ამდრომდე ელოდება. ოჯახი უმწეოთა კატეგორიას წლებია მიეკუთვნება. ფულადის შემწეობა კი მხოლოდ ორი თვის წინ დაენიშნათ. შემწეობის დანიშნვას ოჯახის დიასახლისი მოახლოებულ არჩევნებს უკავშირებს. Sadar mi marteshulu, mecha chirubit, araninda mukmarebia, varam dumare ubash, tachirabuli deda, upatrono bafwebi bafta sashi, rumesat, midaru chem tanis debodis da armak magistashulu, varmu shivar.